Თბილისის მერიაში, სადაც ქალაქის მთავრობა კამერების შემოჭერის საკითხს განიხილავდა, ნაციონალური მოძრაობის წევრები არ შეუშვეს. როგორც მერიაში განმარტავენ, ნაციონალები იმიტომ არ შემოუშვეს, რომ კამერების შემოჭერა ცოტა უხერხული საყურებელი პროცესია და არ უნდოდათ ეს უცხო ადამიანების მითუმეტეს ნაციონალების წინ გაეკეთებინათ. კამერების შემოჭერის შემდეგ დედაქალაქის მთავრობამ ავარიული კორპუსების საკითხი განიხილა. Როგორც ექსპერტი ავარიული სახლების და მიშენებული აივნების საკითხებში მალვინა ცირეკიძე აცხადებს, ქალაქში ბინების 80% ავარიულია. ამ პრობლემის მოგვარებას მერია დღევანდელი ბიუჯეტით ვერ შეძლებს და ჯობია რიზი გაკეთებაც შესაძლებელია ის გააკეთონ, მაგალითად კამრები კიდევ ერთი ნახვრეტით უფრო მჭიდროდ შემოიჭირონო. გრძელდება აიერაის კვლევების მიმართ პოლიტიკური პარტიების არაერთგვაროვანი დამოკიდებულება. ნაციონალურ მოძრაობაში ამ კვლევის შედეგებს სრულად ენდობიან, ქართულ ოცნებაში ნაწილობრივ. ხოლო როგორც ლეიბორისტულ პარტიაში აცხადებენ, 3000 წლის ისტორიის ქვეყანას რა გვჭირს აიერაის საკვლევი. მაგათ ჯობია ივანიშვილის და სააკაშვილის მოღალატეობრივი ტვინები გამოიკვლიონ, ჩვენ და ქართველი ხალხი რა თქმა უნდა ამ კვლევებს არ ვენდობითო. თუმცა სიმართლე რომ გითხრათ, ეგ კვლევა ჯერ არ წავიკითხავს და როცა წავიკითხავთ, მერე შეიძლება კიდეც ვენდოთო. ამავე კვლევის შედეგად მარგველაშვილი და სერგეენკო დიდ ნდობას იმსახურებენ. შედეგებს ეთანხმება ავლაბრელი ინდმეწარმე ნაირა კილასონია. მისი განცხადებით, სერგეენკო არ ვიცი და გიორგის რამდენჯერაც ნისიად გავატანე, სულ თავის დროზე მოიტანა ფულიო. დოლართან მიმართებაში ლარი კიდევ უფრო გაუფასურდა. როგორც ექსპერტი ვალუტის თანდათანობით გაუფასურების საკითხებში ნათია შავდია აცხადებს, უკვე აღარ ვიცი რა ვიფიქრო, ჭირი მაგ დოლარს და არ გადარჩენა, მეგონა 2 ლარსა და 10 თეთრზე მაინც გაჩერდებოდა, მაგრამ არა, მიცოცავს და მიცოცავსო. სანამ ექსპერტმა ეს განცხადება დაასრულა, ლარი კიდევ 2 პუნქტით გაუფასურდა. ხალხს რომ ვკითხოთ, ქვეყანაში კრიზისია და 1 ათლარიანი ბილეთი არ დამიტოვეს გერმანიასთან თამაშზეო. აცხადებს ფინანსთა მინისტრი ნოდარ ხადური. თბილისის აეროპორტის მდგომარეობა სავალალოა, აცხადებს ერთ-ერთი ქართული ავიაკომპანიის ხელმძღვანელი. ასაფრენ დასაფრენი ზოლი ცუდ მდგომარეობაშია. გარეთ მანქანას ვერ გააჩერებ და შიგნით ყავა 8 ლარი ღირს. მდგომარეობის გამოსწორების ერთადერთ საშუალებად ბიზნესმენი ასაფრენ დასაფრენი ზოლის შეკეთებას, გარეთ საპარკინგი ადგილების დამატებას და შიგნით ყავაზე ფასის დაკლებას მიიჩნევს. სპორტი. საქართველოსა და მალტას შორის ამხანაგური მატჩი შეიძლება ჩაიშალოს. რადგან მალტელი ფეხბურთელები საქართველო-გერმანიის მატჩის ბილეთების რიგში დგანან და ჯერ ვერ გამოდიან. კომპანია ქართულმა ღვინომ ახალი აქცია დაიწყო. შეიძინე 2 ბოთლი ღვინო და მიიღე საქართველო-გერმანიის შეხვედრაზე დასასწრები ბილეთების რიგში 75 ადგილი, ანუ აიღე ბილეთები თითქმის ურიგოდ. კომპანიის წარმომადგენლის განცხადებით, ამ აქციის ამოქმედების შემდეგ გაყიდვები სამჯერ გაიზარდა. სატელეფონო ჩართვა. დიახ, დიახ, ძალიან დიდი რიგებია. მთელი ოჯახით ვართ შესეული. ერთგან 62 ვარ, მეორეგან 97. ერთგან კიდევ ურიგოდ მივძვრები. ხალხის აღშფოთებას საზღვარი არ აქვს. ცოტა ხნის წინ ბევრმა გადაიფიქრა კიდე წყიდვა. წასვლა დააპირა, მაგრამ გასვლაზე უფრო დიდი რიგი დადგა და ისევ უკან მოვიდნენ. მერე ერთი კაცი გამოვიდა ინიციატივით, ვინმე თუ გაძვრება ურიგოდ, დავიჭიროთ, ვაწამოთ. მერე თავი მოვაჭრათ და მოჭრილი თავი ღობეზე ჩამოვაცვათ, რომ სხვები დავაშინოთო. მაგრამ ამასობაში რიგიც დაკარგა, ხელი ჩაიქნია და წავიდა. სხვათაშორის ჩვენთან ცნობილი ადამიანებიც არიან. ჩემს წინ მაგალითად ანრი ჯოხაძე იდგა. მივიდა თუ არა დაესია ხალხი, შენ მაღალი ხარ, ნახე ერთი წინ რა ხდებაო. რომ ნახა რა ხდებოდა წავიდა ისიც. აი აი ახლა ვხედავ, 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 მარცხენა ფლანგი ძლიერდება. აქედანაც უნდა მივაწვეთ, აქედანაც უნდა მივაწვეთ. გამატარეთ, ძალიან გთხოვთ. უკაცრავად ბოდიშს გიხდით, კარგად ბრძანდებოდეთ, გავივარ, კარგად ბრძანდებოდეთ. ჯანდაცვის სამინისტრომ პუტკუნა ქალებისთვის თავშეკავების კურსები გამართა. ჩემპიონატის დასრულებამდე 5 ტურით ადრე პირველ ლიგაში თერჯოლის საპოვნელა ლიდერობს. თბილისში ახალი ტიპის აფერისტები გამოჩნდნენ, რომლებიც მანქანებში გაზის ბალონის მაგივრად კრივის მსხლებს ამონტაჟებენ. უხეშობისთვის მსაჯმა ფეხბურთელს ჯიბეში რაც ჰქონდა ყველაფერი აჩვენა. დავით ნარმანიამ სომხეთის დელეგაცია ტივზე აქეიფა და ბაქოში გაუშვა.
გიორგი მარგველაშვილმა პოლონელი კოლეგა ოფიციალურად ჩაproშნა. ფალინდელი დღის ანონსი. 12 საათსა და 00 წუთზე. გრიგოლ რობაკიძის უნივერსიტეტი და საქ აერონავიგაცია ურთიერთ თანამშრომლობის დოკუმენტს გააფორმებენ და შეინახავენ. 13 საათსა და 13 წუთზე. ცრუმორწმუნეთა ლიგა გერმანიის ნაკრების საწინააღმდეგო შელოცვას წაიკითხავს. 14 საათსა და 53 წუთზე. გერმანიიდან ინდონეზიაში ვიზიტად მიმავალი ბარაკ ობამას თვითმფრინავი სოფელ აჭყვის თავს გადაუფრენს. 16 საათსა და 00 წუთზე. საზოგადოება ყველა თარიღი მრგვალია მთავარი არ დაგავიწყდეს პირველი ქართული ფილმის აკაკის მოგზაურობა რაჭა-ლეჩხუმში ეკრანზე გამოსვლიდან 103 წლისთან დაკავშირებით ამბროლაურის მთავარ მოედანზე მდებარე საქაბაბის მეორე კუპეში შეიკრიბება. 18 საათსა და 20 წუთზე. საქართველოს ნაკრების მთავარი მწვრთნელი პრესკონფერენციის შემდეგ მუხს გამართავს. ამინდი